Кампания Шенгельхеба маскарис принципис парламенте гасатанд отдати это сихел мотерише гробас гегмав. Сакабело бис давал дебулеба хвала архиз гашо бише сахем умрале со бистуи сабазро экономики саба бит миу гебелия. Кампания сабреб сада са парламента умрале со башори шеходра Джорджиро бит конкрет улише дегиз гареше дасрулда. Шесадлебелия твара маскарис принципис акартолушис дайнерго. Самкит хозе басухи аресам тарубо сектор матрес умрале со бискан вермиго. Ахали принципи, ромасац кампания Шенгельхеба цевроби болодрос активурат лобиребен, сакабело мауцхаблобис мир ყველა телевизии сигнали савалдебуло гавшцелебас гулисхмобс. Сва ქვეყნების კანონმდებლობისა და გამოცდილების ანალიზი დღეს კამპანიის წევრებმა თბილისი მარიოტში წარმოადგინეს. Ისათვის მასკერის წესები ამერიკაში არსებობს და ის არ ეწინააღმდეგება არც კონსტიტუციას, არც სხვა რაიმე აქტებს. Ჩვენ ვხედავთ, რომ საქართველოში არის საჭიროება იმისა, რომ მოსახლეობა მაქსიმალურად ინფორმირებული იყოს. Დღის ბოლოს იურიდიული კომიტეტის სათათბირო ოთახში კამპანიის წევრები კომიტეტის თავმჯდომარემ მათი არგუმენტების მოსასმენად მიიღო, თუმცა კუბლაშვილის პოზიცია შეხვედრის შემდეგაც უცვლელი დარჩა. Там такой свалдебулевый шемогеба, рад скулить хопс. Валдебулева сакабело телевизии, спустим, чартос, не бисмир, телекомпания Тауис, аскот, падеши, арари, самартлиани, секцина удегеба, согада, сабазрукун, принципе. Халхма, да, ми его схвела телевизия. Там эрега, акетос, арчевани, гадартос, акедан, икиту, икидан, акетес. Идгомару, ара, майндамай, мера, сацуа контроле, бима, сунда, ухуру, абсолютно, ми угебели, чуентис. Умравлесобис аргументებს კონტრარგუმენტით პასუხობს კოალიცია არჩევანის თავისუფლებისთვის წარმომადგენელი ირაკლი მელაშვილი. Საარჩევნო კანონში იგივე პარლამენტმა ჩაწერა ფრიად უცნაური მუხლი დაავალდებულა ტელევიზიები უფასოდ გაუშვას პოლიტიკური რეკლამა და მინდა გითხრათ რომ ტელევიზიების მთავარი შემოსავალი რეკლამა არის. Მასზე დიდი ჩარევა კერძო ბიზნესში არ არსებობს. Მელაშვილის პოზიციას ნაწილობრივ უმრავლესობაც იზიარებს. Есть цари, и свалдебулеба, ромелиц, шейзлеба, полном де гамартлебули арикос, тум холоде коммерциул интерес каутуалисе. Каутуалисе не обстуа рамшен тхоаши умравлесобам холод коммерциул интересов черджиробит каургавелия. Шеходрис кидаверти раунди, Шенгельхебас Европса да са парламенту умравлесоба шорис, хучабат сагамо шедгеба.